Minda githrat, am githoaze, ganvakhortsile tu ara chuen samkhedro mokmedebi augustos dasqish imisavtis rom agoqvana kontrol kvesh tsqinvali da is adgilebi samkhedro sets romesa chuen ver vakontrolebdit. Me adre dzghiat vatskhadebdi da akhlats vatskhadeb. Rom diakh chuen miwighet gadatsqvetileba rom gvetsarmoebina samkhedro mokmedebebi tsqinvalis regionshi chuen miwighet es gadatsqvetileba. Cartul business gada uaris, da ateroris, scrapirit xavi gada adzres. Cartul business menet fuli da amalies, mitzash cha amarchies. Da adgnenda mere kwe gana gagindes. Tskhinvalze, dzinare tskhinvalze tavdasma, im tskhinvalze romelis kartuli kalakia, da romelshis tskhovrobden da tskhovroben sakartvelos mokalakeebi, da tsamoqeba im momisa romelis dasatsqishive tsasagebat iqo ganzeruli. Radgan man shon urad itsoda vin shemordeboda da rogor shemordeboda ak aris saetashoriso danashauli da amaze unda agos pasuqi man chveni motkhonit da ara romelime sva sakhamtsibos motkhonit es am studiden 30 kilometri rusis tankebi moizve Mikhail Saakashvilma mashi rotsam shon urad itsoda ro misi da gatsemuli danashauliobri brzaneba soret rusis tankebi shemoiqvan da aka da ara imas rakvia NATO's jarebs an saprangetis mshvidobis qopelebs kho კი ბატონო შეიძლებაოდა ის არეღიერებინა ვენესუელას, ნაურუს და ნიკარაგუას, მაგრამ რუსეთმა რო აღიერა, საკმარისი არ არის ეს, ა? საკმარისი არ არის რუსეთის აღება, რომელიც არის იმპერიას ზე სახელმწიფო, გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრი, რომლის ხელშია მსოფლიოში მშვიდობის და ომის ბედი ვეტოს უფლების სახით. Არ იყო რუსეთის მიერ აღიერება საკმარისი და ვინ აღიერებინა რუსეთს ეს ტერიტორიები? თქვენ, მე, ოპოზიციამ, გარესაპარლამენტომ, არასაპარლამენტომ თუ ჩვენმა სოფელში მარტო დარჩენილმა ბებიებმა. Რა თქმა უნდა, აღიერებინა მიხეილ სააკაშვილმა, რომელმაც შესანიშნავად იცოდა, რომ თუ ჩავარდებოდა სამხედრო ოპერაცია ცხინვალში, მოხდებოდა დეიურე მისი დაფიქსირება, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო სიმხედროებაში ცხინვალი და სოხუმი. Ამის თაობაზე მას აფრთხილებდნენ, ჩვენ მას ვაფრთხილებდით. Albat თქვენ შესანიშნავად გახსოვთ 2008 წელს ჩვენი განწირული კივილი, რომ არ დაძრათ არც ერთი ტანკი, ცხინვალის მიმართულები და არც ერთი ჯარისკაცი. მზადდება აღიარება, მზადდება კოსოვოს პრეცედენტი საქართველოს ტერიტორიაზე. გახსოვთ ჩემი ბრიფინგები და მოწოდებები, ხო? ხმის შახლი ჩამდე რომ მოწოდებდი. ისმინა რამე? შეისმინა რამე? Არაფერი, წავიდა ის პირდაპირ დაკარგვაზე. Მან არჩია მოეცილებინა ეს ტერიტორიები როგორც მტკივნეული ადგილი, როგორც პრობლემა და სამაგიეროდ საკუთარი პერსონა გამოეჩინა იმპერიესთან მებრძოლის რანგში ამერიკის წინაშე და ეთქვა რა, ამხელა იმპერიას ვებრძვი და ეხლა პატარა არჩევნების გაყალბება და ოპოზიციის დარბევა არ მომაპატიოს. აი ეს მთელი ლოგიკა, მაპატიეთ? Მთელი ბინძური დანაშაულებრივი ლოგიკა აი ამ ქვეყნის დაშლის ნაბიჯებისა მდგომარეობდა აი ამ ელემენტარულში, თომას ელემენტარული ქვია.